ქრის არის შემოსეულ კონცერტი, მესთან ერთად ძალიან ნერვიულობ დავესავად, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის, იქნება ახალი სიმღერები, ასევე მსოფლიო ჰიტები და დღეს არის ფაქტიურად ჩემი პაუზის შემდეგ დაბრუნების დღე და მე ვპირდებით, რომ ვიქნები უფრო აქტიური და მე სიახლე შევთავაზებ ჩემს მსოფლიოს. აუცილებლად ვაპირებ მომავალში გავრცელო უფრო აქტიურად და ეს არის ჩემი ახალი ეტაპის გასაწყისი, ანუ